Ha, თუ კიდე ვინმე რაიმე ეჭვიქონდა იმისა, დაიწყო თუ არა პოლიტიკური რეპრესიების ახალი ტალღა, ალბათ დღეს ეს ეჭვი საბოლოოდ გაქრა, დღეს უკვე პარტიის ოფისში დაიწყეს ჩვენთან საგამოძიებო უწყებების მოტანა და ცდილობენ, რომ ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის წევრების წინააღმდეგ საგამოძიებო მოქმედებებით ამჯერად ამით ფიქრობენ, რომ დაგვაშინებენ და დაგვაშანტაჟებენ. ნამდვილად ეს ასე ვერ მოხდება, ეს ამის გარანტია მინდა. Მივცა ჩვენ ხელისუფლებას, რომელიც აბსოლუტურად კრიმინალური მეთოდებით მუშაობს უკვე. მე ურჩევდი მათ, რომ გამოიძიონ ის საქმე, რომელიც მათ კისერზე არის ახლა უკვე და ძალიან აქტუალურია საზოგადოებაში. ეს არის ჩვენი გენერალური მდივნის და ჩვენი პარტიის ერთ-ერთი ლიდერის ისეაც უკანონოდ დაპატიმრებული საკრინიდან გატაცება და კრიმინალური მეთოდებით მასთან საქმის გარჩევა პირადად გენერალური პროკურორის მიერ. Რა თქმა უნდა, მის პასუხისგებლობის საკითხი დადგება ადრე თუ გვიან და ეს ამდანაშაულს ვერსად ვერ გაექცევა. Მაგრამ ამ ხელისუფლების უბრალოდ პოლიტიკური ვალდებულება ახლა თუ არ უნდა ეს პრობლემა. მთელი ხელისუფლების პრობლემად იქცეს, სასწრაფოდ მიიღონ ზომები, გამოიძიონ საქმე და ჩვენ კიდევ ერთხელ ვითხოვთ, დაიწყოს გამოძიება, განასაჯაროვონ ფირები და გვაჩვენონ ყველაფერი ამ საქმესთან დაკავშირებული. ეს ერთი, მერე მეორე კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ვერც გიორგი ღვინიაშვილის, ვერც კახა ბუცხრიკიძის, ვერც სხვა ჩვენი დეპუტატების წინააღმდეგ დაწყებული საქმეებით ისინი ვერ გააჩუმებენ ოპოზიციას, ვერ დაადუმებენ ოპოზიციას და მათი ოცნება იმის შესახებ, რომ მათ არ ეყოლებათ პოლიტიკური ოპოზიცია, ან ეყოლებათ ისეთი, როგორც მათ სურთ, ეს ვერ მოხდება ვერანაირად და რაც უფრო ადრე გააცნობიერებენ ამას, მით ადრე დადგება ნორმალური პოლიტიკური ვითარება ქვეყანაში, თუ ვერ გააცნობიერებენ, ვაძლევ გარანტიას ამ ხელისუფლებას, რომ ისინი ამაში გადაიხდიან ძალიან მაღალ პოლიტიკურ ფასს.